ეთო მეფარიშვილის პოეზიიდან. ვარ უდაბნოში, გადამწვარი ემოციებით, სადაცაა ქვიშის დიდ მორევში ჩავიჩეხები. პალიტრას სადღაც დამეკარგა, ფუნჯიც. დაახლა, გამხმარ საღებავს ცრემლით ვალბო, თითით ვეხები. დამწვარ კანს მინდა შეუცვალო მუქი ფერები. იქნება ავდგედა, მივატოვო აქაურობა. მაგრამ არც გული მომყვება და ახარც ფეხები. ვინ იცის, სადმე ოაზისი ყვაოდეს ახლოს, იქამდე როგორ მივაღწია. ფერაფრი თუ ხვდები, ხოდა ნებდები. უდაბნოში მზის და ხვატის ქვეშ დგავარ და ხმები. ვინ იცის, სადმე ახლო-ახლო ოაზისია. ვინ იცის, სადმე წყალიც იყოს და მე ვერ წუ